ზოგადად მე ვრჩები და ვიქნები ყოველთვის იმ პოზიციაზე, რომ გამჭვირვალობა არის მნიშვნელოვანი და ვფიქრობ ის ადამიანებიც, რომელიც ეხლა ამ კანონს ეწინააღმდეგებიან, თვითონაც დარჩებიან გაკვირვებულები იმ გამჭვირვალობა, როდესაც ამა თუ იმ პროცესს განახორციელებს და გვაჩვენებს თუ რა პროცესები იყო და გამეთარდება. თუმცა სააგრებლოს ფორმაზე ისაუბრეთ ზუსტად ის ერთკეციანთა ქორწინებაზე, რადგან რეალურად არ ყოფილა საუბარი ამ საკითხზე. ანუ რატომ აპელირებდა ყველა დეპუტატი ამით? ხომ არ არის ეს შეცდომაში შეყვანა ხალხი საზოგადოების, იმიტომ რომ თუ თქვენ გამჭვირვალობის კანონი გინდათ, მაშინ რა შუაშია, რატომ უნდა დავიცვა თავი ამერიკისგან, ევროპის ქვეყნებისგან? გვეკითხეს თუ აპელირებდა? არა, დაცვაზე არ არის საუბარი. მე ვთვლი, რომ არიან პარტნიორები და უნდა ვიყოთ პარტნიორები. არავინ არ უნდა იყოს უფროსი, არავის ვასალი არ უნდა ვიყოთ, არავის დაქვემდებარებაში არ უნდა ვიყოთ. ამისთვის იბრძვის საქართველო უკვე 30 წელზე მეტია. ვთვლი, რომ ვართ პარტნიორები და ვიქნებით ხირსეული პარტნიორები ყოველთვის კიდევ მომავალში. რაც შეეხება მე შემოვფარგლები ახლა ამ კომენტარით და მე მგონი უკვე საკმაოდ ვრცლად ვისაუბრე ამ თემებით. რაც შეეხება პროპაგანდას, LGBT პროპაგანდასთან დაკავშირებით, ერთ-ერთი თავი და ფინანსების მიმართულება არის სწორედ LGBT პროპაგანდა და ვფიქრობ, რომ არ არის კაცობრიობის რაღაცა ახალი და არ არის საჭირო ამდენი პროპაგანდა და თუ ვინმე ცხოვრობს ეს ამ წესით და ეს წესი არის მისაღები მისთვის, ნამდვილად არავინ არ ებრძვის, არავინ არ ზღუდავს, იცხოვროს ამითი, უბრალოდ პროპაგანდა და ესეთი მასმედიით თუ სოციალური ქსელებით მუდმივად ამაზე საუბარი და ამაზე ფულის ხარჯვა, რომ პროპაგანდა გაძლიერდეს და უი რა კარგია ეს ვიძახოთ, მე მგონი რომ არ არის ეს წორი და ეს ნამდვილად არის შესაძლებელი. არა, რა თქმა უნდა, იცხოვრო, მაგრამ პროპაგანდა ის, რომ უი რა კარგია და ეს ბავშვებში ჩავიტანოთ და საბავშვო ბაღების დონეზე დავიტანოთ იმის პროპაგანდა, რომ უი რა კარგია და თავი იგრძნობს უცბად ბიჭმა გოგოთ და ასევე გოგონ ბიჭად და თქვას, რომ მე დღეიდან ვსო გოგო ვარ და ანუ მსგავსი მოთო, მე ვფიქრობ, რომ ეს არის არასწორი. პროპაგანდით იცვლება ორიენტაცია? მათ შორის პროპაგანდით კი, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი არის ესეთი შემთხვევების კი. რა შემთხვევებია, შეგიძლიათ გითხრათ? პროპაგანდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანია და შეიძლება შეცვალოს. არ არის მდგომარეობა. პროპაგანდით არ შეიცვლება? პროპაგანდით შეიცვლება. რა თქმა უნდა, შეიძლება არის ადამიანი, შეიძლება იყოს ადამიანი, რომელიც მისი მდგომარეობა არის ესეთი, მაგრამ პროპაგანდა არის ერთ-ერთი ძალიან დიდი მნიშვნელობის, რომელმაც შეიძლება შეცვალოს აზროვნება, პირველ რიგში აზროვნება და ასევე შემდეგ ორიენტაცია.